Sakartvelo Azerbaijanistvis შეერაღების მიწოდებელთა ნუსხაში უკრაინისა და რუსეთის შემდეგ მესამე ადგილზე იყო. Საქართველოს იარაღის მიმწოდებლის სახელით ამჯერად აზერბაიჯანულ მედიაში გაჩნდა საქმე, ეხება 18 მილიონიან სამხედრო კონტრაქტს, რომლის მიხედვითაც საქართველო აზერბაიჯანს შეიარაღებას აწვდიდა. Საპარლამენტო უმრავლესობა ამ ფაქტში უჩვეულოს ვერაფერს ხედავს. Საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი გიორგი თარგამაძე კი აცხადებს, რომ საკითხს ნდობის ჯგუფის უახლოეს ხდომაზე დასვამს. Იარაღის ყიდვა, გაყიდვა, მომსახურეობა, ეს არის ერთ-ერთი მსოფლიოში ყველაზე მსხვილი სფერო ეკონომიკური საქმიანობის. Ამაში საოცარი არაფერია. ჩემი მოვალეობა არის, როგორც საქართველოს პარლამენტში ნდობის ჯგუფის წევრისა, რომ ეს შეკითხვა დავსვა ნდობის ჯგუფის ხდომაზე, შესაბამისი წესით გამოვითხოვოთ მასალები და ინფორმაცია მის თაობაზე, რამდენად შეესაბამება აზერბაიჯანული საიტის მიერ გავრცელებული ინფორმაცია სინამდვილეს. Სამხედრო ანალიტიკურ ცენტრ ჰერის ხელმძღვანელი გიორგი მელითაური კონტრაქტს 31 საავიაციო ქარხანას უკავშირებს. Ალბათ ძირითადად ეს იქნებოდა ისე 31 ქარხანის მომსახურება სულ 25-ების რომელიც შეარაღებაზია დღესდღეობით აზერბაიჯანის სამხედრო სახელო ძალებში. Თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს წევრი თეონა აქუბარდია ეჭვს გამოთქმას ბიუჯეტში ამ კონტრაქტის ასახვასთან დაკავშირებით და შეიარაღებულ ძალებზე სამოქალაქო კონტროლის აუცილებლობაზე საუბრობს. Თუ მართლა მოხდა ასეთი მიყიდვა იარაღის და საუბარი არის 100 მილიონ დოლარზე, როგორ აისახა ის საბიუჯეტო შემოსავლებში, რეალურად ჰქონდა თუ არა ინფორმაცია ნდობის ჯგუფს ამ შესყიდვების განხორციელების შესახებ? Სამხედრო კონტრაქტები მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, საიდუმლო მუხლებს შეიცავს. Თუმცა რამდენიმე წლის წინ თბილისში შეერთებული შტატების ფედერალური საგამოძიებო ბიუროს ხელმძღვანელი იმყოფებოდა, რომლის ვიზიტსაც მიმომხილველები ალვარესის საქმეს უკავშირებენ. Მაშინ რამდენიმე ქვეყნის სამხედრო ჩინოვნიკები იარაღის ვაჭრობაში იყვნენ ჩართულნი.